პროექტის ისწავლე და იმოქმედე ახალგაზრდები გურიის განვითარებისთვის ფარგლებში სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტმა პროექტის მონაწილეების სერტიფიკატები დააჩილდოვა. Რითაც დასრულდა პროექტი, რომლის შედეგადაც გურიის სამივე მუნიციპალიტეტში მცხოვრებმა ახალგაზრდებმა სხვადასხვა საინტერესო აქტივობის განხორციელება შეძლეს. შეხვედრაზე პროექტის ახალგაზრდა მონაწილეებმა იმ ინიციატივების შესახებ ისაუბრეს, რომლებიც პროექტის ფარგლებში შეიმუშავეს და განახორციელეს, და რომლის მიზანიც რეგიონში მცხოვრები ახალგაზრდების სხვადასხვა მიმართულებით მხარდაჭერა იყო. ინტელექტუალური თამაშები რასად როდის, სოფლის ბიბლიოთეკის აღჭურვა წიგნებით და სხვა საჭირო ინვენტარით, ახალგაზრდებისთვის საკომუნიკაციო სივრცის კეთილმოწყობა. ეს პროექტის ფარგლებში განხორციელებული აქტივობების არასრული ჩამონათვალია. ჩვენ დღეს პროგრესის სახლს შევიკრიბეთ იმისთვის, რომ დავხუროთ ერთგვარად პროექტი, რომელსაც ქვია ისწავლე და იმოქმედე ახალგაზრდები გურიის განვითარებისთვის. სრული სახელი ამ პროექტის არის ეს და იმედია, რომ ამ პროექტის ფარგლებში გურულმა ახალგაზრდებმა ლანჩხუთიდან, ჩოხატაურიდან და ოზურგეთიდან მიიღეს როგორც ახალი ინფორმაცია, ანუ ისწავლეს და გაიაზრეს ახალი ინფორმაცია, ეს იყო სისტემურ აზროვნებაზე, პროექტის მართვაზე, კომუნიკაციაზე, ეფექტურ კომუნიკაციაზე და სათემო ინიციატივებზე. შემდეგ მოიფიქრეს იდეები, რომელიც განხორციელებად მათ საკუთარ ქალაქებში თუ სოფლებში უნდოდათ და შემოიტანეს ეს საკონკურსოდ ეს ინიციატივები. ამოირჩა 4 ინიციატივა, 5 ინიციატივა ფაქტიურად, რომელიც განხორციელდა, ასეთი აქტიური ღონისძიებები იყო, რაც მთავარია, აქ ჩვენ ნახეთ, რომ ძალიან ჭკვიანი და კარგი ახალგაზრდები არიან, გონიერი ახალგაზრდები არიან, აქტიურები, რაც მთავარია და ისინი კიდევ ბევრ კარგ რამეს გააკეთებენ გურიისთვის, თავიანთი სოფლებისთვის და მთლიანად მთელი ქვეყნისთვის. ვფიქრობ, რომ მსგავსი პროექტები ძალიან მნიშვნელოვანი არის ზოგადად ყველა თემისთვის და ჩვენთვისაც. რაც შეეხება წარმატებას, წარმატებულად შეიძლება ჩვენ გავიმარჯვეთ და შესაბამისი რესურსებით ჩამოვიდა ჩვენს თემს. პირველ რიგში უდიდესი მადლობა უნდა გადაუხადო გაეროს მოდელირების პროგრამას იმისთვის, რომ მოგცა ეს შესაძლებლობა განხორციელებია ძალიან საინტერესო პროექტი ჩვენს მუნიციპალიტეტში. მიუხედავად ცხელი ზაფხულის ამან ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია, იმიტომ რომ ჩავატარეთ ყველასათვის საყვარელი ინტელექტუალური თამაში რასად როდის, რამაც ბავშვებში ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია, მიუხედავად იმისა, რომ ზაფხული იყო ძალიან ცხელო და მაინც ძალიან ბევრი ბავშვი მოვიდა, ჩაერთო ჩვენს აქტივობებში. ეს აქტივობები გაგრძელდა 2 დღე და ამ 2 დღის განმავლობაში ბავშვებს მიეცათ შესაძლებლობა, რომ მოკლედ ზაფხული პროდუქტიულად გაეტარებინათ და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ბავშვებმა აიღეს ინიციატივები ჩვენგან, რასაც განახორციელებენ მომავალში თავიანთ მუნიციპალიტეტებსა და სოფლებშიც.